Sok sérülésünk van, de sérülésünk van. Most persze az, de ez a kudibisztán, a bióbe bigaft, tehát a generális torrekadat, hogy én az harcok körülmények. Igen, maga számít. Ռաչե խեբամ թածմիդիս օքշի արչեւնեբ ჩვენ თავისუფალ დემოკრატებმა გადავწყვიტეთ რომ არ გამოვტოვოთ ეს არჩევნები და მივიღოთ მონაწილეობა გუნდში ჩამოყალიბდით რომ მე ვიქნე წარდგენილი მაჟორიტარობის კანდიდატად. ამის შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენ დავიწყეთ კონსულტაციები დასავლური ორიენტაციის ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალებთან კონსულტაციები გვაქვს მჭიდრო და ინტენსიური ევროპულ საქართველოსთან, ნაციონალურ მოძრაობასთან და მთლიანად გაერთიანებულ ოპოზიციასთან. ასევე მქონდა კონსულტაციები დავით უსუფაშვილთან, ალეკო ელისაშვილთან, პოზიციები გავცვალეთ. რას ემსახურება ახლა ეს კონსულტაციები? ვინაიდან მიგვაჩნია და ალბათ ეს მიღწეული იქნება, რომ უკვე ამ არჩევნებშიც, ისევე როგორც შემდგომ 2020-ის არჩევნებში, თუ შენარჩუნდა მაჟორიტარული სისტემა და თუ ხელისუფლებამ არ დათმო ეს ბერკეტი, ხო, მისი უპირატესობის, რომ რეალურად დასავლური ორიენტაციის ოპოზიციურმა ძალებმა ერთმანეთს არ გაუყოთ ხმები, ერთმანეთს არ გაუწიოთ კონკურენცია და პირიქით გავაძლიეროთ ერთმანეთი. Ну, სხვადასხვა კრიტერიუმებით მოხდება შეჯერება. შეჯერება მოხდება უპირველესად იმ კრიტერიუმით, რომ ვის სად რომელ ოლქში უფრო მეტი წარმატების შანსი აქვს. ასევე გასათვალისწინებელია ის, რომ ახალ მოთამაშეებს, საინტერესო პერსონებს მიეცეთ შესაძლებლობა პოლიტიკაში შემოვიდნენ და გარკვეულ ადგილებზე შეიძლება მათთვის იქნეს დათმობილი და ასე შემდეგ. აი, აქედან გამომდინარე ეხლა ვართ ამ კონსულტაციების რეჟიმში, მაგრამ უკვე დროც აღარ ითმენს და ამ კვირაში გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ბატონო, ვინ არის თქვენი კონკურენტი ამ კონსულტაციების ეტაპზე გაერთიანებულ ოპოზიციაში? იცით რა, მოდით მე ვისაუბრებ ჩემ თავზე. მე არ მალავ, რომ ჩემი კანდიდატურა განიხილება და ჩვენ თავისუფალმა დემოკრატებმა ამ საკითხით დაიწყეთ კონსულტაციები უკვე ჩამოთვალე რომელ პოლიტიკურ ძალებთან და სხვებთანაც. ხოლო კლავ ხმას მივცემდი ძალიან ბევრ ადამიანს და ძალიან ბევრი ღირსეული საქართველოს მოქალაქეა, რომელიც წარმატებით გაართმევს თავს პარლამენტარის ფუნქციას. მე უკვე გითხარით, რომ მე არ მინდა სხვის ნაცვლად ვისაუბრო. თუ ვინმე ასახელებს თავის თავს, ის თვითონ დაასახელებს თავის თავს, როგორც აი ამ განხილვაში მონაწილეს. ვიმეორებ, ჯერ საბოლოო გადაწყვეტილება, აი თქვათ, ჩემ თაობაზეც არ არის მიღებული, მაგრამ აქტიურად განიხილება ჩემი კანდიდატურას, თუმცა ვჯელობ სხვა კანდიდატურებსაც. ეს არამარტო თაცმინდას ეხება, მოხდება შეჯერება პოზიციების ზუგდითთან დაკავშირებით, ну იქ უკვე ადგილობრივი არჩევნების, დიახ, მერის არჩევნები ასევე, ჭიათურა, ზესტაფონი, მთლიანად შუალედური არჩევნებთან მიმართება. ალეკო ელისაშვილი ახსენეს და ერთი. ბატონო? ალეკო ელისაშვილი. დიახ. ერთ-ერთი კანდიდატურაც ალეკოს განიხილებოდა და ალეკოს და ან ჩაიხსნა ალეკოს კანდიდატურა. ვერ ვიტყვი, ჩახსნით, არ ჩახსნილა. ალეკო ელისაშვილს აქვს გაცხადება გაკეთებული, რომ ის ფიქრობს მონაწილეობას, ოღონდ უშუალოდ თუ მისი პოლიტიკური გუნდიდან ვინმე იქნება წარმოდგენილი, მაგრამ ვიმეორებ, გვაქვს კონსულტაციები ერთმანეთთან და საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული იქნება შეთანხმებით და აქვე მინდა მიმართო ქართულ ოცნებას. უმჯობესია მან გაიზიაროს სრულად ოპოზიციური სპექტრის აი ის ინიციატივა და სრულად პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადავიდეს მომდენო საპარლამენტო არჩევნებშივე და თუ და ტყუილად ნუ გადაიხდეს იმ პოლიტიკურ ფასს, რომელიც გადახდაც მოუწევს თუ ის ჯიუტად მაინც შეინარჩუნებს მაჟორიტარულ სისტემას, ვინაიდან ასეთ შემთხვევაში ვიმეორებ დასავლური ორიენტაციის ოპოზიციური პოლიტიკური ძალები იმ არჩევნებზეც შევძლებ და შევათანხმებ პოზიციებს, ჩვენ ერთმანეთს არ გაუწევთ მაჟორიტარულ ოლქებში კონკურენციას, პირიქით ჩვენ ერთმანეთს გავაძლიერებთ იქ. და რაც ეხება მეორე თემას, კონკრეტულად იუსტიციის
Tia. მოგახსენებთ, გულწრფელად გეტყვით, რაიმე ისეთი ინფორმაცია ან ქალბატონ ნინოსგან, ან ვინმე მის დაახლოებული პირისგან, უშუალოდ რა მოხდა და რამ განაპირობა მისი წასვლა, ესეც არ ფლობ, მაგრამ ალბათ ლოგიკურია, რომ ეს არ იყო მისი სურვილი და ეს არ იყო ჯანმრთელობის მდგომარეობით განპირობებული ნაბიჯი. რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა არის აი ამ კლანმა მართლაც და ეს სიტყვა დამკვიდრდა უკვე და ძალიან არ მიყვარს, მაგრამ სხვა ფრაზას ვერ ვიხმართ. ჩაიგდო ხელში სასამართლო ხელისუფლება, ჩაიგდო არა თავისი ძალით, არამედ ქართული ოცნების ხელისუფლების ხელდასმით და ხელისშეწყობით, რა თქმა უნდა. და ახლა ბოლონაბი სახორციელებენ, რომ უზენაეს სასამართლოს გააკონტროლონ და საერთოდ ჩაკეტონ ეს სისტემა. ნინო გვენეტაძე ვერ გახდა ამ კლანის წევრი, რა თქმა უნდა, იმ თავითვე არ იყო, მაგრამ მან ვერც სათანადო, ასე ვთქვათ, ბრძოლა შეძლო ამ კლანთან და ესეთი გადაწყვეტილება მიიღო და დატოვა ბრძოლისველი, ამ შემთხვევაში შეიძლება ესე ითქვას. ჩვენ თავისუფალმა დემოკრატებმა სულ ცოტა ხნის წინ წარმოადგინეთ სასამართლოს რადიკალური რეფორმის კონცეფცია, რომელიც ითვალისწინებს რამდენიმე რადიკალურ ზომას, რათა განოსწორდეს მდგომარეობა სასამართლოსთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს ახლა მჭიდრო კომუნიკაცია ასევე სხვა ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალებთან, არასამთავრობო სექტორთან და ალბათ ეს თემაც იქნება წარმოდგენილი სერიოზულად საზოგადოების წინაშე. პრობლემა არის იუსტიციის საბჭოში და აი ჩვენი რადიკალური რეფორმის ერთ-ერთი მთავარი და ღერძის შემადგენელი არის, რომ ეს იუსტიციის საბჭო უნდა იქნეს დათხოვნილი. ამას სჭირდება კონსტიტუციური ცვლილება, ეს კონსტიტუციური ცვლილება უნდა იქნეს განხორციელებული, უნდა შეუჩერდეს უფლებამოსილება, ეს საბჭო უნდა იქნეს დათხოვნილი, უნდა შეიქმნეს დროებითი ორგანო, რომელიც იუსტიციის საბჭოს ფუნქციებს აიღებს თავის თავზე. ეს დროებითი ორგანო უნდა დაკომპლექტდეს როგორც საქართველოში მაღალი ნდობით მოსარგებლე იურისტებისგან, ასევე არ არის გამორიცხული და იქნენ მოწვეული საერთაშორისო სპეციალისტები ამ სფეროში. რათა რაღაც გარდამავალ პერიოდში 1-დან 3 წლამდე რომ იფუნქციონიროს ამან, ამასობაში გატარდეს სხვა რეფორმები სასამართლო ხელისუფლებაში და შემდეგ უკვე დაკომპლექტდეს იუსტიციის საბჭო. იმ იუსტიციის საბჭოშიც გარკვეული ცვლილებები გათვალისწინებული უნდა გაიზარდოს რაოდენობა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ახლა ასე ორ სიტყვაში ვერ ჩამოვაყალიბებთ კონცეფციას, მაგრამ ღერძი არის ის, თუ ეს იუსტიციის საბჭო, ეს შემადგენლობა არ იქნა გადაყენებული, სხვა შემთხვევაში უბრალოდ ნებისმიერი აი ახლა მიმდინარეობს პარლამენტში, ჩაიხსნა ის ორი კანონპროექტი, დარჩა მხოლოდ კობახიძის, ის ორიც რომ გასულიყო ამ იუსტიციის საბჭოს პირობებში, შეუძლებელია ნებისმიერ კრიტერიუმებს მოირგებს ეს იუსტიციის საბჭო და განახორციელებს ცვლილებებს. ისე რომ სამწუხაროდ აი ესეთ კრიზისში შევიდა სასამართლო ხელისუფლება, რომ უკვე ესეთი რადიკალური და ქირურგიული ჩარევა სჭირდება ამას. თუმცა ასე არ იყო საქმე 2012 წელში და ჩვენ რო თანმიმდევრულად გაგვეხორციელებინა რეფორმა, რაც დავიწყეთ ძალიან კარგად, მაგრამ შემდეგ სწორედ ქართული ოცნების ესეთი უმაღლესი მართველი პერსონების ნება არ აღმოჩნდა საიმისოდ, რომ დამოუკიდებელი სასამართლო მიგეღო, მათ უბრალოდ ჩათვალეს და რა თქმა უნდა უმთავრესი ესეთ პერსონა არის ბატონ ბიძინა ივანიშვილი, რომ მართვადი სასამართლო ცუდი იყო მიხეილ სააკაშვილის ხელში, მაგრამ ქართული ოცნების ხელში იქნება ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი არ იქნება ჩვენი ქვეყნისთვის და სამართლისთვის ამ ქვეყანაში. სამართალი თუ არ იქნება, ჩვენ ვერ შევქმნით უბრალოდ სახელმწიფოს, არათუ ისეთ სახელმწიფოს დემოკრატიულს და სამართლებრივს, როგორიც აუცილებელია ჩვენი ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის. ისე რომ ეს დგას ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა დღეს ჩვენი სახელმწიფოს წინაშე და ამ პრობლემის გადასაწყვეტად ალბათ მთელი ძალების კონსოლიდირება არის საჭირო. კანონი
კანონმდებლობა რას ამბობს, როცა ვსაუბრობთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დათხოვნაზე? კანონმდებლობა ამბობს იმას, რომ თუ იქნება სათანადო კონსტიტუციური ცვლილებები გატარებული, შეიძლება ამის განხორციელება. რა თქმა უნდა, კანონმდებლობის გვერდისავლით აღვაპირებთ არაფერს. არა, აი გულისხმობ ამ კონსტიტუცია ითვალისწინებს. კონსტიტუციური ცვლილებებია ზუსტად ეს აღნიშნე, რომ სამწუხაროდ მივედით იქამდე, რომ კონსტიტუციური ცვლილებების გარეშე უბრალოდ ამ პრობლემას ვეღარ მოვულით. შეიძლებოდა თერაპიით ამ პრობლემის მოვლა 2012 წელში, ეხლა ქირურგიული ჩარევაა საჭირო. მაგრამ თუ არ უკურნალებთ, ჩვენ უბრალოდ სახელმწიფო არ გვეთნება, ვინაიდან სამართლის გარეშე არ არის სახელმწიფო.